განწყობა ნორმალურია, რაც შეეხება კონდიციებს. ეს დღეები გამოვიყენეთ იმისთვის, რომ მაქსიმალურად მომხდარიყო ძალების აღდგენა. ვთვლი, რომ ხვალ თამაშისთვის მზად ვართ, რა თქმა უნდა, ფიზიკურ კონდიციებს ვგულისხმობ. მთლიანობაში თამაშს რაც შეეხება, არ ვლოდები მარტივ თამაშს, თუმცა ერთი ვიცი დანამდვილებით, რომ უკვე ჩვენი მესამე თამაშია და თუ ის ყველაფერი შესრულდება, რაც მთელი ეს პერიოდი ჩვენთან მუშავდებოდა, როგორც ვარჯიშებზე, ესევე თუნდაც თეორიულ მეცადინეობაზე, დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. ზოგადად ხვალ ძალიან ბევრ ფეხბურთელს აქვს დასამტკიცებელი ძალიან ბევრი რამე, ამ მხრივაც ძალიან მნიშვნელოვანი თამაშია ჩვენთვის და რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის ვეცდებით, რომ სახლში გამარჯვებულები დავბრუნდეთ. გუნდში კარგი განწყობაა, ბრძოლის უნარიანად ვართ შემართულები. გავიარეთ მალტის ნაკრები, ვიცით მათი დადებითი და უარყოფითი მხარეები და ვთვლი რომ ხვალ ის დღეა, როცა უკვე პირველი სამი ქულა უნდა მოვიპოვოთ და საქართველოში დავბრუნდეთ გამარჯვებულები.